გამარჯობათ. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. სანამ დავიწყებ და გაკვეთილს, გამოიწერეთ და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. ასე არასდროს გამოტოვებთ ახალ ვიდეოს ჩემს არხზე. ახლა კი დავიწყოთ. დღეს უნდა გასწავლოთ აი ესეთი მშვენიერი ქსოვა. ნახეთ რა ლამაზია. ძალიან მარტივი და ძალიან ლამაზი ნაქსოვი გამოდის. პირველ რიგს ვოქსოვ ყველას უკუღმად თვალს. ასე ბოლომდე. რიგის ბოლომდე. მეორე რიგი. გადავიტანოთ პირველი თვალი. და ვოქსოვ ხუთ თვალს წაღმოს. 2, 3, 4 და 5. გადმოვდეთ ძაფს ჩვენკენ და გადმოვიტან მარჯვენა ჭირზე ამ თვლებს. 3, 4, 5. 5 თვალი გადმოვიტანე მარჯვენა ჭირზე. ამას შეულებრივად მოვქცევ. შემდეგ 5, 2, 3, 4 და 5. ისევ გადმოვიტან უთვალს მარჯვენა ჭირზე. 1, 2, 3, 4 და 5. მეორე მხარეს, ანუ უგუღმა მხარეს, ვქსოვ ყველა თვალს უგუღმად. მოვატრიალოთ ნაქსოვი წაღმა მხრიდან. ვაკეთებ იგივე სვას, რაც გავაკეთე მეორე რიგში. გადავიტანთ პირველ თვალს. გადმოვდოთ დაპიაქეთ. ხუთი თვალი უნდა გადმოვიტანო ამ შრიფტზე. 2, 3, 4 და 5. ჩაულებრივად ვაგრძელებ ქსოვას. 1, 2, 3, 4 და 5. ისევ გადმოვდოთ ძაფიაკეთ. გადმოვიტანო 5 თვალი ჩვენზე, მაგრამ ისევ მოვატრიალოთ ყველა თვალს ვქსოვ უკუღმად. ვქსოვე უკუღმა რიგი, მოვატრიალოთ. ვქსოვ წაღმა რიგს. ეს ფაქტიურად არის მეხუთე რიგი. გადმოვდოთ თვალი ახეთ. გადმოვიტანოთ ჩვენზე ხუთი თვალი.
უმა რიგს სწორედ მათ ხებით. მოვატრიალე და ვქსოვ ისევ წაღმა ფარეს. წაღმა ხებით. ნახეთ. 1 2 3 და კიდევ ერთხელ უნდა გავაკეთო აი ასეთი ზაფის გადადება. გადმოვდოთ ზაფი. 1 2 3 4 მინახეთ 4 ჯერ არის ეს ზაფი გადმოდებული 1 2 3 4 1 2 3 4 ეხლა იგივე მოძრაობა იგივე რაღაცა აქეთ აი აქ უნდა გავაკეთოთ აქ და აქ გადმოვდეთ ზაფი შემდეგ სადაც აი ეს 4 ზაფია 4-ჯერად გამოდებული ზაფი ასეთ რაღაცას ვაკეთებთ. გვწოვთ მარტო 2 წაღმაყალს 1 2 შემდეგ წამოვიღებთ ჭირს აი შევუყრით აი აქედან ამ ზაფების ქვეშ ედავთ ქვეშ მერე ჩავუყრით აი აქ აი ამ გამოთვალში გამოყვავთ ზაფი. ეს ზაფი უნდა გამოვატაროთ აი ამ 4 გადადებულ ზაფში და ამოვიყვანთ ეს თვალში. და განაგრძობთ ცოლას. 2 წაღმოთვალი. შემდეგ გადავდოთ ზაფი. 1 2 3 4 5 1 2 გამოვიღეთ ჭირს აქედან მეტად დაფიში ისე გავატარეთ ჭირს მერე აი ამ წაღმა თვალში და უნდა გამოვიტანო ახლა ეს ზაფი ამ წაღმა თვალში და აი მოგავატარე განახცევა უგუმა არის ყველა უგუმა თავს ხსოვ.
აი, ნახეთ. გამოჩნდა უკვე სახეები. მე აღარ გავაგრძელებ ახლა ამ პატარა ნიმუშის მოქსოვას და გაჩვენებ დასრულებულ სახეს, რომელიც აი ასე გამოიყურება. აი ნახეთ. ძალიან ლამაზი ნაქსოვია და სირთულეც არაფერი არ არის ქსოვის დროს. დამწყებებსაც შეუძლიათ თავისუფლად რომ მოქსოვონ. ასე დამგვარად მინდა დაგემშვიდობოთ დღეს. დაუწერეთ ვიდეოს შეფასება ვიდეოს ქვეშ.